რომ ნეტავ დედამიწაზე რა არ იყიდება. სადაც თუ არ რამე ამ ცხოვრებაში, რომ ჯერ არ გაყიდულა და არც გაიყიდება. ზოგმა სიყვარული, ზოგმა სინდისიო, ზოგმა რწმენაო, ზოგმა სამშობლო, ზოგმა ოჯახიო, არის მზაობაო, ზოგმა დახუხა რომ ადამიანობაო, არადა რომ დავფიქრდი, ქვეყნად ყველაფერი. ყველა ვალუტაში ყველგან იყიდება, სადაც მყიდველია, არის გამყიდველი. გინდა გუშინდელი და გინდა ხვალინდელი. კიდევ ერთი რადიკალი მოწოდებით მემარცხენე, ჩემი პოეზია ევროზონის რუხი კარდინალია. კი არის ნაჩვენები ისტორიას საკითხავი გონება ევროპული სისულელით გამომშრალი, უკვე პრიორიტეტია თუ ემხრობი LGBT-ისთვის დამართების მხარე. ეხლა თბილისის სიტი საქართველო ერთადერთი მორჩილი პავილიონი, სადაც იწერება ანტიქრისტე შოუ რეალიტი ჩემი ქვეყანა. ნამუსი და აბა ვინ მიხვდება რომ პატიოსნებაც მოზრდილად იყიდება, ოჯახიც იყიდება, მისი სტრუქტურაც იყიდება, ცოლიც იყიდება და ქმარიც იყიდება, სამშობლოც იყიდება, ფესვებიც იყიდება, შენი ისტორია და წარსულიც იყიდება, არ გაგიკვირდეს, ასე რომ ირითმება, ღმერთის ნაჩუქარი სულიც იყიდება. დღე დღეს მისდევს, აქ ეშინია ბევრსაც აქ, ინახავენ მოღალატე ძმებსაც აქ, ნოტაშია თუ შეიცვლის სქესსაც აქ, ზოგი ეფერება პირველ მტერსაც, მესმის გამიგონე, ვიღაცა გაიპარა მეომრობას იბრალებდნენ ანიკვენ დანდაც არა გესმის, ლიბერალი პროკურორი შეცდა სკამიდან რომ ჩამოვარდა და ემსგავსა მეწავს, ეს იყო და სამ ნახე სასუჯიშო პატარა, წავიდნენ და დაგვტოვეს იარაღი სამარა, გაყიდეს და გაშლიდეს კავკასიის ამალა, ჩეჩენს კიდე ვიყიდი, მაგრამ აქ არაა მეფე, თვით შეუფასებელი ნივთი, მე დავაგრიე პაიკების ყოფის მითი, აქ მე უხატავ ნახატებს, აქ მე უთხრიდი სამარხებს, აქ მე უვლიდი სამართალს, რომელიც ცოლად არ მართავს. ხელუხლებელი და უთმობელი, ისეთი შეუცვლელი, როგორც მშობელი. იმედის ნაპერწკალს მაინც ვეგულები, თუ არიან ერთგულები, არიან ერთგულებიც. ეს უკვე იმედია და საოცრად დიდია, რომ ყოფილა რაღაცეები, რაზეც არ მიდიან ისტორიულად კი, ეს უკვე დათვლილია, შესაძლებელია და თანაც მარტივია, ცხოვრება ასეა და ასე იქნება, ყველაფერს გიწყვიტავს აქ შენი ღირსება და მთელი ღირსება ასე ირითმება, რასაც შენ არ გაყიდი, ის არ იყიდება. ბრავო. მომისმინე, აი.